ძალიან საინტერესო სიუჟეტი უნდა შევთავაზოთ ჩვენს მაყურებელს. ქიმია ბავშვობიდან იზიდავს საქართველოში ბაკალავრიატზე სწავლის შემდეგ ამერიკის ერთ-ერთ წამყვან უნივერსიტეტში მაგისტრატურის გარეშე დოქტორანტურაზე სრული დაფინანსებით ჩაირიცხა. თვლის, რომ დაუღალავი მუშაობა, გამოცდილი მენტორებისა და მასწავლებლების დარიგება და დახმარება მეცნიერების სფეროში განვითარებისთვის ყველაზე მნიშვნელოვანია. ანა გზირიშვილი გვიამბობს 21 წლის გამორჩეულ და ნიჭიერ გიორგი პეტრიაშვილზე. ქიმიით მე გადაცებული ვარ სკოლის პერიოდიდან. მე ვიტყოდი, რომ ეს დაიწყო ქიმიის სწავლა, როცა დავიწყე სკოლაში, უკვე ორი კლასის შემდეგ უკვე ძალიან ჩაფული ვიყავი რა ამ საქმეში. ქიმიაში ჩემი დაინტერესება გაღრმავდა მაშინ, როცა უკვე დავიწყე იქ ეროვნულ სასწავლო ოლიმპიადებში მონაწილეობის მიღება, სადაც მოგეთხოვება არა აი სკოლის მასალა, არამედ უფრო ღრმად მოგეთხოვება ქიმია. ამერიკაში მეწავედი წინა წელს და ეს განხორციელდა სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტის გაცვლითი პროგრამის საშუალებით. მე ვიყავი სამ ბავშვის ერთ-ერთი, რომელსაც მისცეს სრული დაფინანსება. მე ამერიკაში რო ვიყავი, იქ ვაკეთებდი კვლევას ლაზერების გამოყენება ქიმიური გაზომების მიზნით. და ზოგადად მე აი ამ სინათლის გამოყენება ქიმიაში ძალიან მაინტერესებს. მაგითი განსაზღვრა ის, თუ რა უნივერსიტეტები იქნებოდა ჩემთვის კარგი მაგხრივ. ერთ-ერთი იყო ემორის უნივერსიტეტი. ეს არის ჯორჯიას შტატში, ქალაქ ატლანტაში. მახსოვს, რომ ამ ემორის უნივერსიტეტში რო ვაგზავნიდი აპლიკაციას, ზოგადად ამერიკულ უნივერსიტეტში ჩი აპლიკაციის გაგზავნა ფული ღირს. მაგრამ იქ შეიძლება რომ როგორღაც უნივერსიტეტს თხოვო, რომ თუ ნებას დაგრთავენ, რომ გააგზავნო უფასოდ აპლიკაცია. ეგ მოხდება იმ შემთხვევაში, თუ იმათ მოეწონები. და ესე იგი მაგედანს დავინახე, რომ უკვე მოეწონე რა მაგ უნივერსიტეტს. მომცეს ნება, რომ უფასოდ გამეგზავნა. აპლიკაციის გაგზავნის შემდეგ მე მომივიდა პასუხის, სადაც ეწერა, რომ მე მიმიღეს მათ თავიანთ სადოქტორო პროგრამაზე, პირდაპირ დოქტორანტურაზე ჩავირიცხე, არ მიწევდა სწავლის გადასახადის გადახდა იქ და ამასთან დამატებით ისინი მაძლევდნენ ფულს იმისთვის, რომ მე იქ ვიცხოვრო ყველანაირი ჩემი ხარჯების გარეშე. არ გავიარე მე მაგისტრატურა, არ მომიწია პირდაპირ ბაკალავრიატიდან ჩავირიცხე დოქტორანტურაზე. გიორგი არის ჩვენი პროგრამის ერთ-ერთი წარმატებული კურსდამთავრებული. მინდა ვთქვა, რომ გამორჩეული გონებრივი შესაძლებლობების გარდა ის ხასიათდება განსაკუთრებული პიროვნული თვისებებით, ასევე დიდაქტიკური უნარებით და ამის გამო მას თხოვე, რომ ერთ-ერთ კურსში, ლაბორატორიულ კურსში ემუშავა ჩვენთან ერთად ლაბორატორიაში. მან დიდი დახმარება გაუწია უმცროს თაობას ექსპერიმენტულ პრაქტიკულ სამუშაოებში. საქართველოში ყოფნის დროს მე აქ ვცდილობდი, რომ რაც შეიძლება მოძრაობაში ყოფილიყავი და გამეკეთებინა საქმე. მაგალითად, ეს იყო ქართულ ამერიკულ სკოლაში, სადაც მათმა დირექტორმა მიმიწვია, რომ იქ დავხმარებოდი ორ რაღაცაში. ერთი იყო ინგლისური მასალების განმოთარგმნა ქართულად ქიმიის თემაზე და მეორე იყო, რომ მე მათ სკოლაში მესწავლებინა აი ეს მაღალი საფეხურის ქიმია, რაც სკოლის მასალაც ხდება. მე ასევე ბავშვებს ვამზადებდი ოლიმპიადის სფეროში. ეს არის ქიმიის ოლიმპიადა ასეთი საერთაშორისო, სადაც ბავშვები გადიან, რომ წარმოაჩინონ თავიანთი ცოდნაკ. სანამ უნივერსიტეტში ჩავირიცხებოდი, ჩემთვის აი მთავარი რაც აი მაგარი იყო, ეს იყო აი ამ ზუსტად ამ საერთაშორისო ოლიმპიადაში მონაწილეობის მიღება. ეს იყო ერთ-ერთი ის, რაც დამეხმარა იმაში, რომ აი ქიმიის ცოდნა ჩემი გამეღრმავებინა და შემყარებოდა ქიმია. და ამ საერთაშორისო ოლიმპიადაზე მე საქართველოს ვასახელე და ავიღე ბრინჯაოს მედალი. დოქტორანტურის დასრულების შემდეგ მე მინდა, რომ აი ეს
დოქტორის ხარისხი გამოვიყენო იმაში, რომ ამერიკაში ვიშოვო სამუშაო. წარმოვიდგენია, რომ ეს იქნება რაღაც ანალიზურ ქიმიასთან დაკავშირებული. ამის გარდა მე არ მინდა, რომ დავკარგო კავშირი საქართველოსთან და მინდა, რომ აი აქაურ აკადემიურ სფეროსთან მქონდეს კარგი მჭიდრო ურთიერთობა და როგორღაც აი დავეხმარო ჩვენს ქვეყანას, რომ აქ გაძლიერდეს მეცნიერების სწავლება, რადგანაც მე ვიცი, რომ მეცნიერება არის ძალიან საჭირო ჩვენთვის.